მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას ამჯერად პარიზში. ქალაქში, კულტურულ დედაქალაქში, რომლის ყოველი კუთხე სუნთქავს ლიტერატურით. ალბათ თუ შეიძლება ზოგადად ვისაუბროთ ქალაქებზე და ლიტერატურაზე ერთად, პირველი რომელიც ნებისმიერ მკითხველს გაახსენდება, მაინც პარიზია. მიუხედავად იმისა, რომ ევროპის და ზოგადად მსოფლიოს უამრავ ქალაქს დაკავშირება შეიძლება ლიტერატურასთან, ალბათ პარიზი მაინც პირველია, რომელიც ნებისმიერ მკითხველს გაახსენდება. და რატომ ამაზე დღეს ვისაუბრებთ, ჩვენს გადაცემებში ვისაუბრებთ, მაგრამ დღეს წერთ ვისზე? დღეს წერთ და საერთოდ პარიზული გადაცემების ციკლს, ასე ვთქვათ, ვუძღვნით სხვადასხვა ეპოქის დიდ ავტორებს, მაგრამ დასაწყისისთვის შევარჩიეთ მე-19 საუკუნის დიდი ფრანგი რომანისტები და გადავწყვიტეთ, რომ ამ ზოგადად მსოფლიო რომანისტვის ოქროს ეპოქაზე გვესაუბრა, ეპოქაზე, რომელიც დიდმა პოლიტიკურმა ძვრებმა და რყევებმა დაბადა და ეპოქაზე, რომელმაც მთელ შემდგომ სალიტერატურო პროცესებზე უდიდესი გავლენა მოახდინა და ბევრი ვიდავეთ მე და ირაკლიმ, რომელი ავტორით დაგვეწყო, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი სახელებია, ხო, მე-19 საუკუნეში ჰიუგო, დიუმა, ფლობერი, ნუ რა ვიცი, უამრავი, მაგრამ საბოლოოდ რაღაცნაირად ორივემ ჩვენს თავთან ვაღიარეთ, რომ ყველაზე მეტად გვინდოდა ონორე დე ბალზაკით დაწყება მისი ადამიანური კომედიის გამო, რომლის ტიპაჟებიც იქ აღწერილი ტიპაჟებიც ვფიქრობთ, რომ დღესაც არ კარგავს აქტუალობას, კი არა, ძალიან აქტუალურია. დღესაც ხვდებიან პარიზის ქუჩებში შეიძლება. კი, ნამდვილად. და ხო, ჩვენ ვესტუმრეთ ბალზაკის ბოლო საცხოვრებელ რეზიდენციას, მოვინახულეთ, გარე კადრები გადავიღეთ, სამწუხაროდ შიგნით გადაღების უფლება არ დაგვრთეს და აი ვფიქრობდით, სად გადავიღეთ ლიტერატურულ ადგილას და შემდეგ გადავწყვიტეთ აგვერჩია ძველი პოლიციის შენობა, რომელიც უკავშირდება არაერთი ძალიან ცნობილი რომანის სახელს და ვიდოკი ეს ძალიან ცნობილი ფრანგი გამომძიებელი ხშირად გვხვდება ბალზაკის ადამიანურ კომედიაში პერსონაჟად და ის სწორედ ჩვენს უკან მდებარე შენობაში იჯდა ეს ცნობილი ვიდოკი. ვიმყოფებით პარიზის გულში, ჩვენგან ხელმარჯვნივ არის პარიზი ღვთისმშობლის ტაძარი, მოკლედ ყველა განსაკუთრებული ადგილი ჩვენგან ხელის გაწვდენის სიშორეზეა და დავიწყოთ ბალზაკზე. დავიწყოთ მოყოლა ბალზაკზე, თუმცა ჯერ ცოტა შორიდან უნდა დავიწყოთ ალბათ. ბალზაკი იყო რეალისტი მწერალი, რეალიზმის უდიდესი წარმომადგენელი და გვინდა ორიოდე სიტყვით გითხრათ, ნუ რა არის ეს ჟანრი და როგორ წარმოიშვა და როგორ განვითარდა. რეალიზმი მე-19 საუკუნის მოვლენა, მე-19 საუკუნის პირმშოა და მე-19 საუკუნის პირველი ნახევრის მიწურულს იწყება მისი აღმავლობა. თუმცა ამ დრომდე მთელი რიგი ლიტერატურული პროცესები ხდება მსოფლიო ლიტერატურაში, რომლებიც გამოწვეულია პოლიტიკით და ასევე რომლებიც გამოწვეულია ცხოვრების ნირის ცვლილებით. იცვლება ცხოვრების სტილი, იცვლება დინამიკა, ჩნდება ისეთი ფენომენები, რაც მანამდე უცნობი იყო, მთლიანად იცვლება სოციალური ქსოვილი ევროპაში და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი საჭიროებს სათანადო ასახვას ლიტერატურაში და ამიტომ დგება რეალიზმის ეპოქა. თუმცა საყოველთაოდ ხდება ალბათ ლიტერატურა. ლიტერატურა ხდება საყოველთაოდ და ამას განაპირობებს პრესის გამოჩენა მე-18 საუკუნეში, პრესის სამშობლოში ვდგავართ სხვათა შორის საფრანგეთში. ამას განაპირობებს ლიტერატურული სალონების ფენომენის გაჩენა, სადაც ადამიანებს შესაძლებლობა ეძლევათ, რომ ერთმანეთს გაუზიარონ მოსაზრებები, განაპირობებს სხვადასხვა სამეცნიერო და აკადემიური წრეების მომრავლება და მოკლედ ყველა ის საშუალება, ყველა ის სივრცე, რომელიც კრებს თანამოაზრეებს და მათ აძლევს საშუალებას მიმოცვალონ მოსაზრებები. მე მგონი ფრანგული რევოლუციის დევიზიც და ამ შემთხვევაში თანასწორობა ყველაზე მეტად არის მუხტი იმისა, რომ ლიტერატურა გახდეს საყოველთაო. თავისუფლება, თანასწორობა, ძმობა. ეს არის თანასწორობა. ხო, მოდი რევოლუციით დავიწყოთ, იმიტომ რომ ალბათ მაინც ყველაფერი რევოლუციით იწყება, გულისხმობ პირველ ფრანგულ რევოლუციას 1789 წელს. ახლა რა ეპოქები გამოიარა ლიტერატურამ, იმიტომ რომ მეორე რევოლუცია უკვე საფრანგეთის, რომელიც 1848 წელს მოხდა, თებერვლის რევოლუცია ეგრეთ წოდებული, რომელმაც დაამხო ივლისის მონარქია და რომელმაც შემდგომ გამოიწვია
რევოლუციური ტალღები, მცირე რევოლუციები, აი ეს 1858 წლის რევოლუცია აღმოჩნდა ის გარდამტეხი მომენტი, რომელმაც საბოლოოდ გახადა დომინანტური მიმდინარეობა რეალიზმი ფრანგულ და შემდგომ უკვე მთელ ევროპულ ლიტერატურაში. თუმცა მანამდე იყო საფრანგეთის პირველი რევოლუცია 1789 წელს, როდესაც კონტინენტურ ევროპაში პირველად მოხდა ასე, ბრიტანეთი არაკონტინენტური ევროპა, იქ უკვე იყო ამის გამოცდილება და კონტინენტურ ევროპაში დაემხო რევოლუციის გზით აბსოლუტიზმი, ანუ მონარქია დაემხო, მეფე დაამხეს, არისტოკრატების სიკვდილით დასაჯეს, მაგრამ მანამდე იდგა ეპოქა, მანამდე და შემდეგაც, რომელსაც ჩვენ განმანათლებლობის სახელით ვიცნობთ, რომელზეც ერთ-ერთ წინაგადაცემაში უკვე გესაუბრეთ ვოლტერთან დაკავშირებით და რომელმაც ამოაყირავა მთლიანად ევროპული ცნობიერება, ხო? განმანათლებლობა იყო ის მიმდინარეობა, რომელმაც მოამწიფა საფრანგეთის რევოლუცია და რომელმაც ასევე მოამწიფა შემდგომ რეალიზმიც უკვე. ფაქტობრივად შეგუძლია რეალიზმამდე ნაბიჯ-ნაბიჯ, იმიტომ რომ განმანათლებლობა მე-19 საუკუნემდე გრძელდება, ხა რევოლუციით ხომ არ დასრულებულა ეს ეპოქა. უბრალოდ, რაღაცა სხვადასხვა ვარიაციები განიცადა, ასე ვთქვათ. განმანათლებლებმა პირველად შემოიტანეს ისეთი ცნებები, როგორიც იყო ბუნებითი სამართალი, ადამიანის ბუნებითი უფლებები, დემოკრატიის თანამედროვე გაგება, ეს ხელისუფლების დანაწილების პრინციპი, თანასწორობის ცნება და აი ამ ყველაფერს ისინი გადმოსცემდნენ ერთგვარად შეფარული ვოლტერზე, როგორც ისაუბრა ირაკლიმ ერთ-ერთ წინა გადაცემაში, შეფარული საიგავო მარტივი ენით, საგაზეთო ენით, რაც ძალიან მარტივად აღწევდა ძალიან დაჩაგრული და მონარქიის მიერ, სამეფო კარის მიერ ფეხქვეშ გათელილი ადამიანთა, ხო, აი გაუბედურებულ ადამიანთა გულამდე. ეს ძალიან გაბრაზებული ადამიანები აზვირთდნენ, აჯანყდნენ და მოაწყვეს ეს პირველი დიდი რევოლუცია, რომელმაც შემდეგ მოიტანა დიდი ტერორის ძალიან სისხლიანი წლები. განმანათლებლებს იმედი გაუცხრუდათ, როდესაც ნახეს, რომ მათმა რაციოზე, ასეთ ფილოსოფიურ გაგებაზე, გონებისა და ლოგიკის გაღმერთებაზე დამყნობილმა იდეოლოგიამ არ იმუშავა, ასე ვთქვათ, და ამდენი მსხვერპლი მოიტანა და წამყვანი მიმართულება უკვე გახდა სენტიმენტალიზმი და შემდგომ რომანტიზმი. ანუ ის მიმდინარეობები, რომლებიც გონების რაციოს ნაცვლად განადიდებდა გრძნობებს. იმიტომ რომ გონების განდიდებამ მოაზროვნეთა თვალით მათ უმტყუნა. ბევრი უბედურება მოიტანა, ამ რაციომ არ იმუშავა. ანუ ამ გადასახედიდან კი იმუშავა, მაგრამ მათ მიეშნათ რომ არ იმუშავა, იმიტომ რომ დიდი ტერორის წლები ეს იყო შემზარავი რეპრესიების წლები, შემდგომ უკვე ძალიან ბევრმა რევოლუციამ წრეზე იარა და თავისი შვილების ჭამა დაიწყო და ფაქტობრივად არ არსებობს რევოლუცია, რომელიც ამ პროცესებს არ გადის ხოლმე, რომ საკუთარი შემოქმედების განადგურებას იწყებს და შესაბამისად მოხდა საფრანგეთის რევოლუციის შემდეგაც ამ დიდი ტერორის წლებში და რადგანაც ამ იდეოლოგიამ მათ ჩათვალეს, რომ იმედი გააცრუა და ვერ გაამართლა მოლოდინები, ამიტომაც გაჩნდა სენტიმენტალიზმი, რომანტიზმი და გაჩნდა ლიტერატურის მთავარი გმირი გახდა გმირი, რომელიც თავის თავშია ჩაღრმავებული, რომელიც ცოტა ისე განდგომილად დგას იზოლირებული ადამიანებისგან, იმიტომ რომ თითქოს უფრო მეტს ხვდება, თითქოს უფრო მეტს გრძნობს და ამდენად მისი არავის ესმის და ასევე რომელიც ეძებს თავის სულიერ დანიშნულებას და მისიას თუ რისთვის არის ის მოვლენილი ამ ქვეყანაზე და რა თქმა უნდა ხა რომანტიზმის, სენტიმენტალური რომანების და რომანტიკული რომანების მთავარი თემა არის სიყვარული, გრძნობები, ეს არის წამყვანი ხაზი და ასევე საკუთარი თავის ძიება და რაღაც იდეალების ძიება. გნებავთ ისტორიული იდეალის ძიება და ისტორიის გაღმერთება. ესეც იყო რომანტიზმისთვის ძალიან დამახასიათებელი. მაგრამ დადგა მეორე რევოლუციის ეპოქა და საერთოდ ძალიან შეიცვალა ცხოვრება, იმიტომ რომ ევროპაში გაჩნდა და მოძლიერდა საშუალო ფენომენი, რომელიც მანამდე არ არსებობდა. გაჩნდა საფრანგეთში ბურჟუები, გაჩნდნენ ევროპაში ბიურგერები, გაჩნდა ის კატეგორია, რომელიც თავისი პროფესიონალიზმით და თავისი შრომით ირჩენდა თავს. ამავე დროს მოახლოვდა ინდუსტრიული რევოლუცია, დაიწყო სერიოზული წარმოება, მთლიანად შეიცვალა ფინანსური და სავაჭრო ურთიერთობები და შეიცვალა სოციალური ქსოვილიც იმ გაგებით, რომ რევოლუციების შემდეგ და გლეხობის გათავისუფლების შემდეგ უკვე ცენტრი გადმოვიდა სოფლიდან ქალაქისკენ. აი, მანამდე რომანის როგორ ვთქვა, მხატვრული სივრცე არის სოფელში, ხო? პასტორალურია რომანები და მოქმედება ხდება მამულებში, სოფლებში, ქალაქგარეთ ყოველ შემთხვევაში. მდიდარი ადამიანების მამულებში ყველაზე მეტად. ანუ გლეხები შეიძლება იყვნენ მთავარი გმირები, მაგრამ მაინც სოფელში პასტორალურია მაინც რომანები და უცებ არა, მთელი აი ეს პროცესები უძღვის წინ, მაგრამ მე-19 საუკუნიდან რომანი ხდება ურბანული, იმიტომ რომ ცხოვრების ცენტრი გადმოდის ქალაქში. და შესაბამისად უკვე წინა პლანზე მოდის პრობლემები, რომლებიც
რომლებიც მანამდე არ იყო ნაცნობი საზოგადოების, უკვე ქალაქური ტიპის პრობლემა მოდის. ჩაგვრაც ხვანაირი ხდება, ხო? ჩაგვრაც რაღაც ტრანსფორმაციას განიცდის, თუ კი მანამდე ვთქვათ, არისტოკრატი ჩაგრავდა დაბალი წარმოშობის ადამიანს, ახლა რა ვიცი, დამსაქმებელი ჩაგრავს დასაქმებელს მდიდარი ღარით. ამ უბრალოდ იცვლება მოდელი. მანამდე თუ ის არისტოკრატი რაღაც სისხლით არისტოკრატი ჩაგრავდა და ეს დაჩაგვის უფლება რაღაც სისხლით ჰქონდა მიღებული, ამ შემთხვევაში ვიღაც ვინც იშრომა და გამდიდრდა, ის ჩაგრავს უკვე. ანუ სტრუქტურულად იცვლება ჩაგვრელის ფიგურა. და ამ დროს უკვე აღმოჩნდება, რომ აღარ არის რომანტიზმი რელევანტური. აღარ ასახავს რომანტიზმი თანამედროვე იმ ეპოქის ადამიანის მისწრაფებებს. აღარ გამოხატავს ადამიანების ტკივილს და პრობლემებს და ლიტერატურა აბა სხვა რა არის და რა ფუნქცია აქვს, ხო? უნდა ასახოს ეპოქის გულისცემა, ეპოქის ტკივილი, ის რაც ეპოქას ადუღებს და ამოძრავებს და აწუხებს. და ჩნდება უკვე რეალიზმი, ეს ძალიან დომინანტური მიმდინარეობა, რომლის მიზანია დაკვირვება და ასახვა ყოველგვარი გაზვიადების, ჰიპერბოლიზების, რაღაცა ისეთი გადაჭარბების და ხელოვნურად ჩახუჭუჭების გარეშე. ასახვა იმისა, რაც არის. და მე ვიტყოდი. კარგი, დავამთავრებ, მაგრამ რეალიზმი უკვე შემოქმედს მწერალს, აკისრებს ახალ ფუნქციას. ეს არის სოციალური ფუნქცია. თუ კი მანამდე უბრალოდ საკმარისია კარგი მწერლობის რომ კალამი გიჭრიდეს, რეალიზმი უკვე ასე აღარ თვლის. რეალიზმი მთლიანად ემიჯნება რომანტიზმს და რომანტიკულ ჭმუნვებს და როგორც ილია ჭავჭავაძე იტყოდა ღრუბლების სქერასა და ვარსკვლავების თვალსა და ბულბულის შტვენასა და იწყებს სრულიად აი როგორ გითხრათ, აი მართლა ცხოვრების, ასეც ილია ჭავჭავაძის სიტყვებია, ზუსტ ციტირებას ვერ მოვხდენ, მაგრამ მიახლოებით ცხოვრების ჭაობში ჩასვლას და იქ ტალახში ცხოვრების მარგალიტების ძებნას და გამორჩევას და ამას აკეთებს ძალიან სადად. და რაც მთავარია ეს სოციალურ ფუნქციაში იმას გულისხმობ, რომ უკვე რეალიზმის ეპოქაში მწერალი უნდა იყოს, წერას არა მხოლოდ კალამი უნდა უჭრიდეს, არამედ ის უნდა ასრულებდეს ერთგვარად გამომაფხიზლებლის ფუნქცია საზოგადოებისთვის. და ამ დროს და მოვედით ბალზაკამდე. კი, მოვედით ადამიანამდე, რომელიც შეიძლება ითქვას, აი ახლა მარიმ რაზეც ისაუბრა, ანუ საფრანგეთის რევოლუციაზე, ერთგვარად უკვე სისხლში ქონდა ის, რომ უნდა აღეწერა რეალობა და აი ამ მთელი პროცესების პირმშო იყო, რადგან მამამისი, რომელიც იყო საკმაოდ შეძლებული გლეხი, გამდიდრდა რის ხარჯზე რევოლუციური კონფისკაციის შედეგად ჩამორთმეული ქონების გაყიდვის გამდიდრებული ადამიანია. ანუ მამამისი უკვე აღწერდა იმ დროინდელ რეალობას, ოღონდ არა კალმით, არამედ რეალობაში. ყიდდა რა ჩამორთმეულ მდიდრებისთვის და ბურჟუაზი თავადებისთვის ჩამორთმეულ და დიდგვაროვნებისთვის ჩამორთმეულ ქონებას ამ სახით გამდიდრდა, მოიყვანა ცოლი და დასახლდნენ ქალაქ ტურში. და დაიბადა 1799 წელს ონორე დე ბალზა. არანაირი ჯერჯერობით ბალზაკი. ბალსა იყო მათი გვარი. და დედს წინსართი დედს მოგვიანებით აქვს ჩამატებული დიდგვაროვნების. მაგ შემდგომ რაც ქალაქ ტურის მერის თანაშემწე გახდა. ამ დედს მისაღებად ხალხი თაუპირს ამტრევდა ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და გაუჩნდათ ბიჭი, რომელსაც ყავდა სხვა დები ყავდა ასევე და მამის ოცნება იყო, რომ ონორე გამხდარიყო იურისტი. ამიტომ მიაბარა ის ჯერ ერთ ლიცეუმში, მერე მეორე ლიცეუმში, შემდგომ პარიზში გაუშვა სასწავლებლად და მეოთხე კლასელი ბალზაკის მასწავლებელი, სკოლის დირექტორი, როდესაც წერს წერილს ბალზაკის მამას, იქ ეუბნება, რომ მისი მერხი მთლიანად გადავსებულია ნაწერებითო. წერს ეს ბავშვი არ ჩერდებაო, მუდმივად რაღაცას ჯღაბნისო. რა თქმა უნდა, ის წერილები, ის დროინდელი ნაწერები არაა შემორჩენილი, მაგრამ უკვე პირველი ფაქტი არის იმისა, რომ ვიღაც განსაკუთრებული ბიჭი იზრდება. მოკლედ, როგორც თქვით, ბალზაკს ყავდა ორი უმცროსი და აი დების გაჩენის შემდგომ მისდამე ყურადღება ცოტათი შენელდა მშობლების მიმართ და ის რაღაცნაირად მარტოსულად გრძნობს. თავს გადმოდის პარიზში სასწავლებლად, აქაც ამ ქალაქში მშობლებს ისედაც ეს მისი ბავშვობის ტრავმა იყო, მაინც და მაინც არ ხვარებია
ზოგადად ბავშვობიდანვე მიზეზები არ არის ცნობილი, უბრალოდ ასეთი ტიპაჟები იყვნენ. 4 წელი, მაშინდელი ტრადიციის შესაბამისად, ეს ძალიან გავრცელებული პრაქტიკა იყო არისტოკრატებში. ბალზაკსაც და მის დედმამიშვილებსაც ზრდიდათ გადია, სხვა ეს გაძიძავება ჩვენთანაც იყო საქართველოში, როცა დიდგოროვნები აძიძავდნენ და თავის ხო, როდესაც დაბრუნდა უკან ეს გაძიძავებული, ანუ ვეღარ მიიღო რაღაც სათანადო სითბო მშობლებისგან. სხვათა შორის ბევრი ვისაც არ უყვარდა ბალზაკი, ერთ-ერთ მიზეზად იმასაც წერს, რომ ძალიან უშნო ბავშვი იყო. აი ასეთი ჩანაწერებიც არსებობს. როგორც სურათები გვამცნობს, არც მოზრდილობაში ბრწყინავდა, მაგრამ იმდენად გამორჩეული ტვინის ავტორი, მე პატრონი იყო, რომ მისი ვიზუალური გარეგნობა ამ შემთხვევაში ნაკლებ ისეთ ქალებს მოწონდათ და მთელ ერს ისე მოწონდა, რომ უკვე მის ვიზუალს აღარ ხო, მაგას რა მნიშვნელობა აქვს. და 20 წლის ბალზაკი პირველი რაც მას ოჯახიდან გამოყვა ეს დედობრივი სითბოს არ ქონა, გაიცნობს 45 წლის ქალს, 9 შვილიან ქალს, რომელსაც უკვე შვილიშვილები ყავს და თავდავიწყებით შეუყვარდება და შემდგომ ის ამბობს, რომ ის ჩემთვის დედაც იყო, დაც იყო, საყვარელიც იყო, ყველაფერი იყო. აი ზუსტად როგორც კიდევ ერთი დიდი ფრანგი ამბობს, ჩვენ ყველანი ბავშვობიდან მოვდივართო და აი რაც დააკლდა ბავშვობაში ადამიანს, აინაზღაურა მოზრდილობაში, როგორც კი შემთხვევა მიეცა. და პირველ რომანებს ბალზაკი წერს ფევდონიმით, რადგან მას როგორღაც არ აქვს თვითდაჯერება იმისა, რომ საკუთარი თვითდაჯერებულება აკლია იმისთვის, რომ საკუთარი სახელით გამოაქვეყნოს მოთხრობები და ნოველები. შემდგომ ამ პერიოდს ის ღორულ პერიოდს უწოდებს, რადგან რაღაცნაირად ზედმეტად მორცხვი იყო იმისთვის, რომ საკუთარი სახელით ეწერა. თუმცა მისი მოთხრობები და რომანები იმდენად კარგად იღებს იმდროინდელი საზოგადოება, რომ ძალიან მალე უკვე ხვდება, რომ საკუთარი სახელით შეუძლია გამოაქვეყნოს რომანები, თუმცა მარიმ რაზეც ილაპარაკე, ამ დროს ევროპულ ლიტერატურაში გვაქვს შემდეგი მიმდინარეობები. ევროპული ლიტერატურა ზოგადად იმ მიმდინარეობისგან შედგება, რომელშიც არის ავანტურული გმირის მიმდინარეობა, რომელშიც აი რობინზონ კრუზოსნაირი გმირები იგულისხმება. მოგზაური, ხო, რაღაც თავგადასავლების მაძიებელი ავანტურისტს უწოდებენ ხოლმე ასეთ გმირს. მეორე გვაქვს ფილოსოფიური თვითჩაღრმავებული რაღაც პესიმისტური გმირის. აი რომანტიზმის კლასიკური, ჩაილდ ჰაროლდი მაგალითად ხო ბაირონში. მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად გოეთეს ახალგაზრდა ვერტერი იგულისხმება მასში და გვაქვს მესამე მიმდინარეობა, რომელიც უოლტერ სკოტის ისტორიული რომანის მიმდინარეობა. ესეთი გმირი ისტორიული ფიგურები და ამ დროს მომზადებულია პერიოდი რეალიზმისთვის და შემოდის სცენაზე ონორე დე ბალზაკი, რომელიც იწყებს ალბათ შაგრენის ტყავი იყო ყველაზე მეტად ის გარდამტეხი ფილოსოფიურ ფანტასტიკური რომანი, რომელიც უბრალოდ კი არ მიიღო ფრანგულმა და ევროპულმა პუბლიკამ, არამედ გააღმერთეს. ის იმდენად მათ გულთან ახლოს იყო, იმდენად ადამიანების ცხოვრება მნირი იცვალა აი მანამდელი ფეოდალური წყობიდან გადავიდა ბურჟუაზიულ ყოფაზე და იმდენი ადამიანი მიეჯაჭვა აი ფულზე მიჯაჭვული საზოგადოება, რაღაც მატერიალურ სიკეთეებზე მიჯაჭვული საზოგადოება ეს წამყვან თემაა მის შემოქმედებაში, ეს სიხარბე და ყველა ხარბია და აი რაღაც სიძუნწეში გადასული უკვე მაგალითად ეჟენი გრანდეში, ხო, ეს რაღაცა განსაკუთრებული ჟინი ამ ფულის წყურვილი, მამა გორიოში, მაგალითად მამას რომ რა ვიცი, იძულებამდე გამოხრავენ ეს შვილები და ბოლოს. ჩვენი გადაცემის ამბავი რა არის, რომ მხოლოდ პერსონაჟები კი არა, თვითონ ბალზაკიც იმდენად იყო დამოკიდებული მატერიალურ სახსარზე, იმდენად ბევრ ავანტურაში იყო გახლართული, იმდენად ბევრგან დააბანდა თანხები, ძალიან ბევრჯერ გაკოტრდა, ბანკებთან ჰქონდა რაღაც არაჯანსაღი დამოკიდებულება, აქციებთან ჰქონდა აქციების ყიდვა-გაყიდვასთან არაჯანსაღი დამოკიდებულება, იმდენად იყო ყველაფერი ფულზე დამოკიდებულებაში, რომ მუდმივად წერდა, მუდმივად ცდილობდა შეექმნა ახალი ნამუშევრები, რომლებიც მოუტანდა მატერიალურ სახსარს და ის მუშაობდა დღე-ღამეში 18 საათის ანდომებდა მუშაობას. წარმოიდგინე, დღისით ჰქონდა ფობიები, ძალიან ბევრი ფობია, მის ერთ-ერთი ფობია იყო დღის შუქის ფობია. დღისით იძინებდა და ღამით იღვიძებდა სანთლის შუქზე, აგრძელებდა წერას და 18 საათიანი წერა, მაშინ, როდესაც ცნობილია, რომ დღის განმავლობაში, დღე-ღამის განმავლობაში ის 50 ფინჯან ყავას სვამდა. რაღაც არანორმალური
ტემპი ქონდა ცხოვრების. ხო, როგორც წავიკითხე, ოღონდ ეს ყავა თურმე არა წერის დროს ჭირდებოდა, არამედ მაშინ, როდესაც ბიზნეს პროექტებზე მუშაობდა და განსაკუთრებით ერთ ავანტიურისტულ პროექტზე, რომელიც ეხებოდა საფრანგეთსა და ავსტრიას შორის ხეტყით ვაჭრობას, რაშიც ძალიან დიდი ფული დააბანდა და ძალიან დიდ იმედებსაც ამყარებდა. და პერიოდს, როდესაც ის მუდმივად მუშაობდა, აი ამ პერიოდში ის ამბობს, რომ 3-4 წლის განმავლობაში 80 რომანი დაუწერეო და მე ვარ ფრაზების წარმომქმნელი მანქანაო. მოდის ეს ფრაზები იბადება ჩემს გონებაში, მაგრამ ეს არ იყო რაღაც აი შეკვეთით მიღებული რაღაც უბრალო რომანები, უბრალო ფრაზები არ იყო. ყოველი მისი რომანი პოვებდა ძალიან დიდ პოპულარობას, იტაცებდნენ ხელიდან ხელში გადადიოდა იმ დროინდელ პარიზში მისი რომანები და ცხოვრების სტილზეც რომ თქვათ, აუცილებლად უნდა ვთქვათ ის, რომ მუდმივად სახლში დადიოდა ფეხშიშველი, თურმე რომ ცივი იატაკზე გამოფხიზლებული ყოფილიყო მუდმივად. მოკლედ, ძალიან ბევრს მუშაობდა იმისთვის, რომ არა მხოლოდ ეწერა და არა მხოლოდ ნაწერიდან ფულის შემოსვლა და არამედ აი რაღაც მისი რაღაც ავანტურისტული ხშირ შემთხვევაში ბიზნეს პროექტები მუდმივად ეწარმოებია და სხვათა შორის აი ამ ბიზნეს პროექტების გამო მისი მთავარი ცხოვრების მთავარი სიყვარული, რომელიც მისგან ძალიან შორს ცხოვრობდა ამ ახლანდელი უკრაინის ტერიტორიაზე, მაშინდელი პოლონელი გრაფის რიდგვაროვნის ცოლი, რომელმაც 1832 წელს მიწერა პირველი წერილი ბალზაკს ოდესიდან მიწერა წერილი. ოდესიდან, ოღონდ ინკოგნიტოდ. მისი სახელი არ გაუმჟღავნებია, ოღონდ ეს წერილი იმდენად იყო წერილში იგრძნობოდა, რომ ის ძალიან კარგად იცნობდა ბალზაკის შემოქმედებას. უბრალოდ წაკითხული კი არ ქონდა, აი დეტალებზე ქონდა ისეთებზე ყურადღება მიქცეული, რომ პირველივე წერილმა როგორც აღმოჩნდა ბალზაკი მიაჯაჭვა, აი რაღაცნაირად ესეთი პლატონურიც არ ქვია ალბათ ამ სიყვარულს. 15 წლიანი მიმოწერა დაიწყო ამ წერილის მიღების შემდეგ და ამ ხნის განმავლობაში ორჯერ შეხვდნენ ერთმანეთს. ერთი წლის შემდეგ უკვე გაიგო მისი სახელი და ვინაობა გაიგო, უბრალოდ ჯერ არ ხვდებოდნენ ერთმანეთს. მიმოწერით ჰქონდათ ეს რომანი. შეხვედრები ორჯერ იყვნენ, როგორც ვიცი და მეორე შეხვედრის მერე ბალზაკმა უკვე მიწერა, რომ უშენოდ არ შემიძლია ცხოვრება და გამუდმებით შენზე ვფიქრობ, მოკლედ. ოღონდ პრობლემა, ხო. თუ შეგიძლია თქვა სახელი და გვარი, ეველინა განსკა იმ დროს პოლონეთი რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შედიოდა და ამიტომ გვარი სხვადასხვანაირად წარმოითქმება ხოლმე. მაგრამ მთავარი ამბავი ის არის, რომ რამდენიმე წელში ეველინას გადაეცვალა მეუღლე და ის სერიოზულად ფიქრობდა ბალზაკთან ჯვრის დაწერაზე და ერთად ცხოვრებაზე, მაგრამ იმდროინდელი კანონებით თუ ის მაშინვე გაყვებოდა ბალზაკს ცოლად, ამ შემთხვევაში კარგავდა ქმრის მიერ დატოვებულ მთელ ქონებას, სანამ მისი შვილი გოგონა არ გახდებოდა სრულწლოვანი. ამიტომ მაქსიმალურად გაწელა დროს, არამ მისი შვილი 18 წლის გახდებოდა, რომ შვილისთვის მიეცა მთელი ქონება და ბოლოს გადმოსულიყო ბალზაკთან საცხოვრებლად, მაგრამ თეობილ გოტიეს მიმართ მიწერილ წერილში ის ამბობს, რომ მას აღარ აქვს აღარც სმენა, აღარც მეტყველება შეუძლია, ავიწყდება სიკვდილი, ხოლო მის ცნობაში, სამედიცინო ცნობაში, რომელიც სიკვდილის შემდგომ დაიწერა, ვკითხულობთ, რომ სიკვდილი გამოიწვია განგრენამ, რომელიც ბალზაკს დაემართა თითის მირტყმის საწოლის კიდეზე ფეხის თითის მირტყმის შედეგად, რომელიც შემდგომ გადაიზარდა და საბოლოოდ სიკვდილამდე მივიდა. თუმცა მას აქვე უნდა ვთქვა, რომ ამან ირაკლის ახალ პარანოიას დაუძო სათავე, რომ მას შემდეგ რაც გადაცემას ვამზადებთ ყოველ საწოლზე თითის მირტყმაზე ფაქტობრივად არ ვიცი, ესე იგი ბალზაკურ აღსასრულს მოელის. იმდენად ბევრი შეიძლება ადამიანებმა ვნახოთ ბალზაკის პიროვნებასთან საერთო, რომ ზედმეტად ადამიანური, ზედმეტად რეალისტური იყო ეს ადამიანი თვითონაც. ქონდა ყველაფერი ის, რაც ჩვენ ადამიანებს გვაქვს და ამ ყველაფერს აღწერდა ზუსტად რეალისტურად და რეალიზმი ამით შემოიტანა იმ დროინდელ ლიტერატურაში. მის ნაწარმოებებზე შეიძლება ითქვას გაიზარდნენ ისეთი მწერლები, როგორებიც არიან დიკენსი, როგორებიც არიან დოსტოევსკი, ფოლკნერიც კი აღმერთებდნენ, ეს მთელი ეპოქა აღმერთებდა ბალზაკს, თვით ვიქტორ ჰიუგო, რომელიც მისი თანამედროვე იყო და პარალელურად წერდნენ, შეიძლება ითქვას. ჰიუგო ძალიან ხშირად აღნიშნავდა, რომ ბალზაკისგან ძალიან ბევრი ისწავლა, იმიტომ რომ მან ჩაუყარა საფუძველი აი ისეთი
ადამიანების ისეთი საფრანგეთის ისეთი პარიზის დანახვას, როგორიც წინამდვილეში იყო და ბალზაკის ციკლი ადამიანური კომედია, რომელიც თითქმის 150 ნაწარმოებისგან შედგება, ეს რაღაც კოლოსალური ციფრია, რადგან 52 წლის არ იყო ჯერ ბალზაკი, როდესაც გარდაიცვალა, 51 წელსში იყო და დაახლოებით 20 წლიანი ქონდა ნაყოფიერი შემოქმედებითი მუშაობა, ამ ხნის განმავლობაში 150-მდე ძალიან ესეთი ძვირფასი ნაწარმოები დაგვიტოვა, რომლებზეც შეგვიძლია ცალ-ცალკე ვისაუბროთ, თუმცა მამა გორიო, შაგრენის ტყავი, ეჟენი გრანდე, 30 წლის ქალი, კურტიზან ქალთა ბრწყინვალება და სილამაზე. აი ეს ნაწარმოებები კურტიზან ქალთა ბრწყინვალება და შემდეგ კურტიზან ქალთა ბრწყინვალება და სიღატაკე. სიღატაკე, კი. მაშინდელი საფრანგეთის ცნობა თუ გვინდა, რა თქმა უნდა, ბალზაკი, დიუმა და ევროპის ალბათ მე ვიტყოდი, ხო, რაღაცნაირად. მაშინდელი ევროპა საფრანგეთში იქმნებოდა, ესეც უნდა ვთქვათ. ალბათ, სანამ ამ დიდებულ მწერალზე დავასრულებ საუბარს, კიდევ ერთი ფაქტი უნდა ვთქვათ. ძალიან ესეთი რომანტიკულია და სევდიანიც ის ამბავი, თუ როგორ გაყვა ამ მოხუცებულ უკვე ავადმყოფ ბალზაკს ეველინა პარიზში, ხო? და მის ცხოვრების ბოლო პერიოდი მასთან გაიზიარა, უვლიდა, როგორ თავს გადაყვა და 4 თვე იცოდა, რომ ბალზაკი უკვე სასიკვდილოს არეჩელს იყო მიჯაჭვული და უვლიდა ბოლო დღეებში. თუმცა 1907 წელს ერთმა მაიმდროინდელმა ფრანგმა მწერალმა, რომელმაც გამოიძია ბალზაკის სიცოცხლის ბოლო დღეები, მივიდა საკმაოდ ისეთ სკანდალურ და შეიძლება ითქვას რაღაც გული რომ გაგიტყდება ისეთ დასკვნამდე. სადაც ამბობს, რომ ეველინა მაშინ, როდესაც ყველა მიცოდა, რომ ბოლო დღეებში ბალზაკს უვლიდა, თურმე გვერდით ოთახში იმდროინდელ ცნობილ ფრანგ მხატვართან ატარებდა ღამეებს, მაშინ, როდესაც ბალზაკი ბოლო წუთებს იხვლიდა სიცოცხლის. ამის შესახებ რომანიც დაწერა, მან უნდოდა გამოქვეყნება, მაგრამ ძალიან აღშფოთდა არა მარტო ფრანგული, არამედ პოლონური, რუსული საზოგადოებაც, იმიტომ რომ იქ ქალზე იყო საუბარი, რომელიც რუსეთის იმპერიაში შედიოდა მაშინ პოლონეთი, ამ ქალზე იყო საუბარი და იყო საუბარი ბალზაკზე, რომელიც ამ ერის ერთ-ერთი გამორჩეული შვილია. ალბათ საფრანგეთზე, თანამედროვე საფრანგეთში, აი რევოლუციის შემდგომ პირველი რესპუბლიკიდან მეორე რესპუბლიკამდე პერიოდის საფრანგეთზე, როდესაც საუბრობთ, ერთ-ერთი გამორჩეული სახელი არის ონორე დე ბალზაკი. ახალგაზრდა ადამიანი, რომელმაც დროულად მოისწრაფა სიცოცხლე, მაგრამ მისი სიცოცხლე მუდმივად იყო ძალიან საინტერესო. არ შეჩერებულა ადამიანი 50 წლის განმავლობაში ქმნიდა ბევრ ავანტურასაც სულიერი ძალით გამოირჩეოდა. ბევრი შეცდომაც დაუშვა ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, მაგრამ ის იყო ადამიანი ისეთი, როგორცაც მის ნაწარმოებებში ვხვდებით. და ადამიანური კომედიაც მაგის დასტურია, რომ ადამიანი იყო. უნდა ვაღიარო, რომ თინეიჯერობის ასაკში, მაშინ სანამ დღეს ვინც არიან ჩემი საყვარელი მწერლები, ისინი გახდებოდნენ ჩემი საყვარელი მწერლები, ჩემი ბავშვობის სიყვარული არის ონორე დე ბალზაკი და აი მე კი უნდა ვაღიარო, რომ თინეიჯერობის ასაკში, როდესაც წავიკითხე და მაშინ ადამიანი მოზარდობაში თუ კი კითხულობ, რა ვიცი და მეთანხმებით ალბათ ცოტა სნობი ხარ, ცოტა რაღაც სხვანაირი დამოკიდებულებები გაქვს, მაშინ არ მომეწონა, იმიტომ რომ თითქოს რაღაც უფრო სირთულეებისკენ მივისწრაფოდი, მაგრამ დღეს უკვე როდესაც ამ გადაცემისთვის ემზადებოდი, როდესაც ხელახლა მოგვიხდა ბალზაკის წაკითხვა, სრულიად სხვაგვარად შევხედე, მაგალითად მამა გორიო, ეს მე-19 საუკუნის პარიზში გადმოტანილი მეფე ლირის ტრაგედია მამისა, რომლისგანაც ქალიშვილებს ყველაფერი მიაქვთ ბოლომდე, მართლა ხორცს აგლეჯენ ლამის და მამისა, რომელიც ყველანაირი უკუგების, ყველანაირი სამაგიეროს მოთხოვნის გარეშე ყველაფერს აკეთებს, აი ბოლო ტანისამოს იძრობს და აგირავებს იმისთვის, რომ მიშვილებს ცხოვრების მაღალი დონე შეუნარჩუნდეთ ამ ძალიან თავქარიან, ძალიან უსულგულო არსებებს და საბოლოოდ ეს კაცი მარტოობაში აღესრულება. არის შეიძლება იმიტომ, რომ მშობელი ვარ, ჩემზე ახლა სრულიად სხვა გავლენა მოახდინა და ახლა უფრო თითქოს გავაცნობიერე, რა ძალიან დიდ სიღრმეებთან მქონია საქმე და აი იმ ჩემს ახალგაზრდულ არც კი ვიცი რა დავარქვა, როგორ დავუბრმავები ვარ ყოყოჩობას, მოდი ესე დავარქვა. მე მაინც შაგრენის ტყავ
მამაკაცებმა მომხიბლა ახალგაზრდობიდანვე, თუმცა მამა გორიოზე ხო, მე მინდა აიტიდან ნუ ახლა აი კონცეფცია უკვე რაღაცა ვთქვათ დორიან გრეის პორტრეტში ციკაც-აკაც და ძალიან შთამბეჭდავი. გამსხვავდებით ერთმანეთისგან. არა, მე ჩემს თავზე ვამბობ გას. მაგრამ იმის თქმა მინდოდა რომ მამა გორიო ეს თარგმანი სახე არ მომწონს, იმიტომ რომ მე ან გორიო მამას დავარქმევდი ან მამილო გორიო. ზუსტად აი ცოტა ხნის წინ მქონდა ამაზე საუბარი. ბევრ მამილო ადამიანს ვისაც გორიო. საკითხული არა აქვს გონია რომ აქ სასულიერო პირზეა საუბარი, ისე ჟღერს. მამილო გორიო მე მგონი. მოკლედ ადამიანურმა კომედიამ შვა თანამედროვე ევროპული ლიტერატურა და ამისთვის ვუმადლით ჩვენ დიდებულ მწერალს, დიდებულ პიროვნებასაც, გამორჩეულ პიროვნებას, ისეც როგორცაც აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ მისით აღფრთოვანებული იყო ნამდვილად ფიოდორ დოსტოევსკი, რომელმაც ეჟენი გრანდე საკუთარი ხელით თარგმნა და ეს ძალიან დიდი ამბავია, იმიტომ რომ მთელი ეს ევროპული მე-19 საუკუნის ლიტერატურა ერთმანეთთან გადაჯაჭვულია ძალიან ჭიდროთ და აქედან გამომდინარე ესენი სახსენებელია. ვიცით როგორ დამოკიდებულება ქონდა მის მიმართ ასევე ჩარლზ დიკენსაც ჩვენ საყვარელ მწერლებს ვთვლით ახლა და აქედან გამომდინარე მე მგონი ქართველი მაყურებლისთვისაც და მკითხველისთვის არ იქნება უინტერესო ბალზაკის შესახებ. ბალზაკი ძალიან ბევრს უყვარს მით უმეტეს ჩვენ სამშობლოში. თქვენ უყურებდით გადაცემა ბიბლიოთეკას. მომავალ პარიზულ შეხვედრამდე. გადაცემა ბიბლიოთეკის პარიზულ პირველ პარიზულ გადაცემას.